2050 წლისთვის საქართველოს მოსახლეობა 17.2%-ით შემცირდება. Პროგნოზს ერთ-ერთი რუსული სააგენტო აქვეყნებს. Სტატიის თანახმად, სავარაუდო კლების მიზეზად სიღარიბე, მიგრაციის მაღალი და შობადობის დაბალი მაჩვენებელი სახელდება. Სააგენტოს მონაცემებს რეალურსა და საგანგაშოს უწოდებს სოციოლოგი ნუგზარ ჩხეიძე. Ძალიან სწორი პროგნოზია. ყველაფერი ეს გამოწვეულია იმით, რომ საქართველოში არის უარყოფითი კვლავწარმოება დიდი ხნის განმავლობაში. Პირველ რიგში უნდა მოხდეს ეკონომიკის სტიმულირება, რომ ხალხი დასაქმდეს. Უნდა შეიქმნას აუცილებლად სახელმწიფო სტრუქტურა, ეს იქნება დემოგრაფიის სამინისტრო ან რაღაც ანალოგიური, რომელიც დაგეგმავს და განახორციელებს იმ ღონისძიებებთან რიგს, საშუალებითა ჩვენ შევძლებთ მოსახლეობის რაოდენობის გაზდას. საქართველოში დემოგრაფიულ მდგომარეობასთან მიმართებაში განსხვავებულია საქსტატის მონაცემები, რომლის მიხედვით ქვეყანაში ყოველწლიურად მოსახლეობის მატება ფიქსირდება. Სოციოლოგი მონაცემებს არ ენდობა. Მე გამოწვეულია ყველაფერი იმით, რომ ახლა შედის ქორწინებაში ის თაობა, რომელიც დაიბადა საბჭოთა კავშირის არსებობის ბოლო პერიოდში. Ანუ იმ პერიოდში, როდესაც მოსახლეობის და საკმაოდ დიდი იყო. Მაგრამ როგორც კი გავა წლები და აი დღევანდელი თაობა, ვინც ახლა დაიბადა ცოტა ადრეც, და შევლენ ასეთ ქორწინების ასაკში, აი მაშინ იქნება საშინელი კლება, იმიტომ ფაქტურად ჩვენ არ გვეყოლება ის ადამიანები, რომელსაც შეიძლება ხელი შეუწყონ ქართველი ერის გამრავლებას. Აჭარის ჯანდაცვის სამინისტროში აცხადებენ, რომ აჭარაში საქართველოს მასშტაბით ყველაზე კარგი სიტუაცია. მანანა ფაღავას თქმით, რეგიონში 2013 წელს 2012 წელთან შედარებით 5.2% მატება დაფიქსირდა. Პროგრამა მიმდინარეობს, მუშაობს, რომელიც დღითი დღე ყოველ დღე დაიხვეწება. ახლაც მიმდინარეობს მაგაზე მუშაობა, რაც შეიძლება დააინტერესოს ახალგაზრდა ოჯახები, რომ მეტი ბავშვი იქნეს გაჩენილი. ესეც ჩვენიც მონაცემების მიხედვით ისიც არის, რომ რაც უფრო მეტი არის, ესე იგი სამი და მეტი ბავშვი გაიზარდა ოჯახები, რომლებსაც სამი და უფრო მეტი ბავშვი, განსაკუთრებით ახალგაზრდა ოჯახები, 2013 წელს სამი და მეტი ბავშვი დაიბადა 786 ოჯახში, ეს 2.18%-ით უფრო მეტია, ვიდრე 2012 წელს. ჯანდაცვის სამინისტროში განმარტავენ, რომ დემოგრაფიული პოლიტიკის სრულყოფისთვის სახელმწიფო კომპლექსურად მოსახლეობის მიგრაციისა და სიკვდილიანობის მაჩვენებლის აღრიცხვა, სტატისტიკის სრულყოფასა და ჯანდაცვის პაკეტების შემუშავებაზე აქტიურ მუშაობას გეგმავს.